მოგესალმებით. ეს მე ვარ ფერმერია, მე გახავართ ლალა ფაღავა გადაცემის წამყვანი. გასულ წელს ჩვენ პირველად ვისაუბრეთ მინიატურული ხეების სპეციალური ტექნიკით გაზრდის იაპონურ ხელოვნებაზე. დღეს მე პირადად მინდა გასწავლოთ ორი იაპონური სიტყვა. Bon, ეს არის პატარა ქოთანი, ხოლო sai ნიშნავს მცენარეს. რაც შეეხება უშუალოდ bonsai-ის ტექნიკას, ამაზე ვისაუბრებთ bonsai-ის ქართველ ოსტატთან ალექსანდრე მესხთან ერთად. ახლა ჩემ შემოქმედებით ჯგუფთან ერთად ვიმყოფები თბილისში bonsai-ის შემსწავლელ კურსებზე და ერთ-ერთ გაკვეთილს უნდა დავესწრო თქვენთან ერთად. ამიტომ დარჩით მომდევნო 20 წუთის განმავლობაში ჩვენთან. გამარჯობათ, მე ვარ ალექსანდრე მესხი, 57 წლის. უკვე 30 წელია ცდილობ bonsai-ის გაკეთებას. რაღაც პერიოდის შემდეგ გადავწყვიტე, რომ საქართველოში პოპულარიზაცია რომ მომეხდინა bonsai-ისთვის, ამიტომ გადავწყვიტე, რომ გამეკეთებინა bonsai-ის შემსწავლელი კურსები. და მინდა პირველ რიგში თქვა, აი, რა არის bonsai და რა არის საჭირო იმისათვის, რომ ჩვენ ცენარისგან bonsai მივიღოთ. პირველი რიცხვი აღინიშნოს, რომ bonsai ეს არ კეთება უცბად, მას არ ჭირდება, ერთი საკმარისი არ არის ერთი ან ორი თვე, თუნდაც ერთი ან ორი წელი. bonsai ეს ხანგრძლივი პროცესია და ადამიანი, რომელიც გადაწყვეტავს bonsai-ის გაკეთებას, პირველ რიგში უნდა მიხვდეს იმას, რომ ძალიან დიდი დრო უნდა დაუთმოს bonsai-ის კეთებას და მთავარი პრობლემა, რაც ამ შემთხვევაში არის, ეს არის დროის გამონახვა, თავისუფალი დროის გამონახვა. ну bonsai кетеба არ არის გენეტიკურად ჯუჯა მცენარე როგორც თავიდან ბევრს ეგონა ესე bonsai кетеба ნებისმიერი ხისგან ან ბუჩქისგან როდესაც ფორმას მივცემ ჩვენ მას და რაღაცაც სპეციალ თავის შესაბამის კონტეინერში ჩავგავთ ფოთანში არ უნდა ეთყობოდეს რომ ეს ფორმა ადამიანის ხელით არის შექმნილი არ უნდა ეთყობოდეს რომ ეს არის ხელოვნურად გაკეთებული რაც შეიძლება მაქსიმალურად ბუნებრივი იყოს ეგლა პირველი რაც საჭიროა ადამიანს bonsai-ზე სამუშაოდ ეს არის ინსტრუმენტები. bonsai-ისთვის გაკეთებულია სპეციალური ინსტრუმენტები, რომელიც ინტერნეტის საშუალებით საქართველოში მის შეძენა შეუძლებელია. თუ მოახერხებთ ინტერნეტით გამოწერას მის. ნუ ეს არაფრით არ განსხვავდება დიდად შეულებრივი საბაღე ინსტრუმენტებისგან, უბრალოდ ისეა გაკეთებული, რომ უფრო უადვილებს ადამიანს bonsai-ზე მუშაობას. მე ამდენ წლის განმავლობაში ვიყენებ ჩვეულებრივ ინსტრუმენტებს, რომელიც ძალიან ხელმისაწვდომია საქართველოს პირობებში. რაც სპეციალური ინსტრუმენტები არის bonsai-ისთვის, მე მხოლოდ ორი მაქვს შეძენილი, ეს არის დიდი ტოტების ამოსაჭრელი და ეს არის მავთულის გადასაჭრელი. ეხლა თავიდანვე ძნელია განისაზღვროს, ну საკმაოდ ძვირი ხართ ეს ინსტრუმენტები. ну ეხლა შედარებისთვის ნორმალური ინსტრუმენტი, ესეთი უჟანგავი ფოლადის ინსტრუმენტი რო იყიდო ყველაფრისათვის, ну შეიძლება 100-150 დოლარი ღირს ერთი ცალი მარტო. შემდეგი აუცილებელი ატრიბუტი არის, ეს არის მავთული. bonsai-ში გამოიყენება სპილენძის ან ალუმინის მავთული, როგორც თქვით, ეს ჩვეულებრივი ამბავია და ისეთი პოპულარული გახდა უკვე bonsai-ი მსოფლიოში, რომ ყველაფერი იყიდება bonsai-ისთვის, დიდი ინდუსტრია შეიძლება ჩავთვალოთ, ამიტომ მავთულიც არის სპეციალურად bonsai-ისთვის, რომელიც არის ალუმინის სპილენძით დაფარული, მაგრამ ესეც საკმაოდ ძვირია, ამიტომ ამდენ წლის განმავლობაში მე არასდროს არ გამომიწერია ეს მავთული და არ მიხმარია. ხმარობ სპილენძის მავთულს და ალუმინის მავთულს. ეხლა როცა ტოტების დახვევას ვაკეთებთ, ყველა ტოტს აქვს სხვადასხვა სისქე და ამიტომ მავთულის სისქეც უნდა შეერჩეს. ეს მავთულები არის ჩვეულებრივად ელექტროგაყვანილობისთვის, რომელიც იყიდება, შემდეგ იზოლირებული მავთულები, ყველგან შეიძლება ამის ყიდვა. და ძირითადად ეს არის უნდა გაიცალოს იზოლაციისაგან და შემდეგ გამოიწვას. რო რბილი ცოტა ხელში დამყოლი და რბილი გახდეს ეს მავთული. მავთულის გამოწვა ხდება ცეცხლში ჩვეულებრივად. გაწითლებამდე და უნდა გაცივდეს ჰაერზე, წყალში არ უნდა გაცივდეს, თორემ პირიქით უარის შემთხვევა. ალუმინის მავთულის გამოწვა არ ხდება. ალუმინის მავთული როგორც ცეცხლში ჩააგდე, მწუწას დადნება. ნუ ენერგიის მიღება bonsai-ისთვის შეიძლება დათესვით, შეიძლება დაკალმებით, სანერგეში ყიდვა ან ბუნებაში სადმე ამოთხრა რაიმე ენერგიის და იმის ფორმირება შემდეგ. ეხლა რა ხდება, ყველა საერთოდ თავის დადებით და უარყოფითი მხარე, პირველი დათესვით
ცოტა ისეთი რაღაცაა, რომ დათესვის შემდეგ ძალიან დიდი ხანი დაელოდოს ადამიანს, ამ რაღაც ენერგია ჩამოყალიბდება, რაღაც ტოტების რაოდენობა გაუჩდება. ამიტომ როგორც წესი დათესვით აკეთებენ ხოლმე ისეთნებს, რომელიც მაგალითად არ არის ვერ იყიდეს ვერსა და მარტო თესლი იშოვეს. და სასურველია, რომ ამ შემთხვევაში თესლით გაკეთებს მხოლოდ პატარა ზომის ბონსაი, იმიტომ რომ ცოტა ისეთი დიდი ზომის ბონსაი ძალიან დიდი დრო დაჭირდება. Ну, იგივე ცოტა ერთი წლით ასწრებს ეს დაკალმებით მიღებული ენერგი დათესვესთან შედარებით. ამიტომ ყველაზე ესეთი გავრცელებული, ну, ბუნებაში ამოთხრა, ცოტა ესეთი რთული მომენტია, გამოსწელი ადამიანისთვის უნდა იპოვო რაღაც ენერგი და უბრალოდ უნდა იცოდე რომელ პერიოდში უნდა ამოთხარო და როგორ უნდა ამოთხარო ეს ენერგი. საკმაოდ შრომატევადი საქმეა. Ну, მაგალითისთვის, მაგალითად ეს თუთაც მასში არის აქ ამოთხრელი, ნაგავში იყოს სადღაც. Ну, 3 საათი ნახევარი მომუნდი ამის ამოთხრას, იმიტომ რომ ფესვები უნდა შეუნარჩუნო, რაღაც ემიცა შემოაცალო, რომ შემდეგ გადარგვა შეიძლება. ესე მექანიკურად მიხვიდე და ამოგლიჯო მიწიდან, ეგრევე ვერანაირად არ გამოვა და ფესვებით გაუფუჭდება და მცენარე გახმება. დაახლოებით რამდენი ხანი მუშაობდით ამას? ო, ეს ამოთხარე 2014-ში. 7 წელი. ჯო, ყველაზე იოლი მეთოდი რომელსაც ყველა დამწებს ურჩევ, ეს არის ენერგიის სანერგეში ყიდვა. მაგალითად, ეს არის კანადური ნაძვი და ეს არის ოწახური. რაღაცა манипуляციების შედეგად გაკრეჭვებით მათულის დახვევით შეგვიძლია რომ რაღაცა შედეგი მივიღოთ ამის. ეხლა პირველი რაც ჩვენ ვაკეთებთ, ეს არის სანერგეში ჩარგული ნაკედი მცენარე ყოველწარი რაღაცა პლასმასის კოტაში. პირველი რაც თვალს ეს ენერგი იყო ჩარგული აიქამდე იყო მიწაში. ეს ნაწილი საერთოდ არ ჩანდა. ეს ნაწილი ქოთანის შემოვაჭერი დანით და შემდეგ ფთხილად ესეთი პატარა ჯოხის საშუალებით ნელ-ნელა მიწა შემოვაცალე, რომ ეს ყველაზე მსხვილი ადგილი გვეპოვა მცენარისთვის. ეხლა რაში გვჭირდება ამის პოვნა? ჯერ ერთი, იმიტომ რომ ბონსაიში ეს აუცილებელია, ყველაზე სქელი ნაწილი უნდა იყოს დაბლა და მცენარე ნელ-ნელა ტანი უნდა ვიწროვდებოდეს. ეს ბუნებრივია და აუცილებელიც არის. ზედაპირული ფესვები კიდე განსაკუთრებულ ეფექტს აძლევს. ეხლა ციტუანი ცოტა ძნელი ამის მომნა, მაგრამ ფოთლოვანებს აი მაგალითად როგორც ვასა აქ ან თუთასა აქ, ხო? აუცილებელია რომ ზედაპი ან ვაშლის ზედაპირული ფესვები კარგად ჩანდეს. ეს ეფექტი ძლევა იმისა, რომ მცენარე დიდი ხანი იზრდება ერთ ადგილას და ყარათ არის ჩარგული და თავის ესეთი სიძველის ეფექტი ძლევა. ამიტომ აუცილებელია ახლა ეს ჯერო ფორმირება დაგვეწყვა აქედან, ხა წარმოვიდგინოთ რომ ეს ფლიანტ იყო მიწაში ჩარგული რა და აქედან არაფერი ეფექტი არ აქვს. როდესაც ეს მსხვილი ნაწილი ჩანს, ენერგი უფრო ეფექტურია და უფრო ლამაზია საჩვენებლად. რომელი ტოტი უნდა შევაჭრათ და რომელი ტოტი უნდა დავტოვოთ? ვიწყებ ტოტების გაკრეჭვას. უნდა შევარჩიოთ ეს მსხვილი ტოტები, რომელსაც შემდეგ დავტოვებთ და შევაჭრათ ყველა წვრილი პატარა ტოტი, რომელიც შიგნით არის, მცენარე შიგნით არის. ამისათვის ვიღებთ პატარა მაკრატელს და ეს ყველა ის ტოტი, რომელიც არის მაგალითად გამხმარი, ან ძალიან წვრილია და მომავალი ბონსაისთვის არ დაგვჭირდება, ამის შეკრეჭვას ვაკეთებთ. კითხვა. დიახ. ბონსაი ნებისმიერი მხრიდან შეგვიძლია დავდგათ? ხო, არა. ხო, ეხლა ფორმირებაზე ცოტა გავასწარეთ მოვლენებს და ბონსაი არის ესეთი რაღაცა, რომ როცა ფორმირებას ვიწყებთ, აუცილებლად უნდა შევარჩიოთ წინა შესახედი მხარე, იმიტომ რომ ბონსაის დათვალიერება ყოველთვის ხდება ერთი მხრიდან. ეხლა თქვენ უყურებთ, აქ როგორც ალაგია მცენარეები, ყველა შესახედი მხარეა. აქ ის გვერდიდან რომ გადაუღო სურათი ან გვერდიდან უყურო, ხო ეფექტური არ არის. ამიტომ ბონსაიში არასდროს არ გამოდის ისე, რომ ყველა მხარიდან შეიძლებაოდეს ლამაზი გამოვიდეს. ამიტომ ამ იმის გამოჩენაზე, როცა ზედაპირული ფესვებს გულისხმობ, ხო, ყოველთვის ვარჩევთ ისე სიტუაციას, რომ რაც უფრო ეფექტური არის ზედაპირული ფესვები ან ტანი განლაგებული და იმ ხრიდან ვის გადაწყვეტილებას ვიღებთ, რომ ეს იქნება ჩვენი შესახედი მხარე. მაგალითად, ამ სცენარაზე მე გადავწყვიტე, რომ შესახედი მხარე იქნება ეს მხარე. იმიტომ რომ აქედან მსხვილია, ტოტებიც განლაგებული აქვს რაღაცა მსხვილი ტოტები ისე პარალელურად, რომ შევიძლებთ ამის დამუშავება შემდეგ და ამიტომ ვიწყებთ მის ფორმირებას. ეს ფორმირება ცოტა ისეთი ხანგრძლივი მომენტია, ეს არადოს არ ხდება რაღაც 10 წუთში, 15 წუთში. ჭირდება დიდი დროის დახარჯვა. ყოფილა შემთხვევა, რომ მაგალითად ნერგი რამდენიმე საათი მიტრიალებია ხელში, როგორ უნდა გამეკეთებინა, ყოფილა რაღაცა რამდენიმე კვირა. ყოფილა შემთხვევა, რომ მაგალითად იმდენად არ გამომდის რაღაცა დამინებებია თავი და რამდენიმე დღის მერე და ამ გამიგზელებია, იმიტომ რომ
როგორი აზრე მოგივა თავში ხო ცოტა ესეთი რთული გადასაწყვეტია ეს. Ну, განსაკუთრებით დიდი სხვაობა ახლა ტიტოვანსა და ფოთლოვან შორის, როცა ტიტოვან ნერგს კიდულობთ, ხო? ტიტოვან ნერგზე ძალიან ბევრი არის ესე ცანერგეში ნაკიდი ესეთ ნერგები, ბევრი ტოტი აქვს და არჩევანის რაოდენობა ბევრია რა. შეგვიძლია ავარჩიოთ რომელი ტოტი დავტოვოთ და რომელი მოვაჭრათ. მაგრამ ფოთლოვანის შემთხვევაში, ხო, ესეთი არჩევანი ცანერგეში ნაკიდი მცენარე ცოტა რთულად დასანახია მომავალი ბონსა. ეხლა მაგალითად როდესაც კოწახურზე მაქვს მე ლაპარაკი, ახალც არგულია ორი ნერგი. Ну, აქედან უნდა მივიღო რაღაცა პატარა ზომის კოწახური. ამიტომ ეს დიდი ტოტები რაც აქვს, ამას აუცილებლად შევაკრიჭო. ამას ქვია ძლიერი გადასხლა. რომ ამისთვის საჭიროა შევარჩიოთ გარკვეული პერიოდი. ესეთი ოპერაცია ყოველთვის კეთდება იმ პერიოდში, როდესაც მცენარე აღარ ვითარდება. ესე ვეგეტაციის პერიოდი არ აქვს. ეს კეთდება ან ფოთლგაცვენის შემდეგ, ან კეთდება ძალიან ადრე გაზაფხულზე. ეხლა მიზეზი რა არის? ამ პერიოდში მცენარე დასვენებულია, მხოლოდ ფესვები მუშაობს, ზრდა მისი არ ხდება, ესე ვთქვათ, ვეგეტაციის პერიოდი არის. ამ პერიოდში, როდესაც ჩვენ გადავჭრით მცენარეს, ხო, გაზაფხულზე, მცენარე მთელი ენერგიით მიაწვება, რომ ახალი ამონაყარი გაიკეთოს. მაგრამ რადგან დახვდება, რომ ეს ტოტები აღარ აქვს, ამიტომ დაიწყებს შიგავარდის განვითარებას კვირტებთან. რაღაცას და უფრო გახშირდება. რაღაც ერთი წლის მერე, რაღაცა ტოტების ამონაყარის მერე ჩვენ გვექნება საშუალება, რომ არჩევანი დიდი კონდეს ტოტების და დავტოვოთ რაღაცა ისეთი, რაც ჩვენ მომავალი მონსაისთვის გამოვა. ეს ცოტა თავიდან რთულია გასაგებია, მაგრამ ნუ პრაქტიკაში ეს ნელ-ნელა იხვეწება და ეხლა რა ხდება, როცა ადამიანი პირველად გაკრიჭავს ესე მაგალითად ნებისმიერ სიმაღლეზე კოწახურს ან ნებისმიერ ფოთლოვან მცენარეს, სასურველია რომ ამ პერიოდში ან სურათი გადაუღოს ან რაღაცა დაიმახსოვროს. უბრალოდ ამით მიხვდება ადამიანი, შეადარებს როგორ გადაკრიჭა, თუ რაღაცა შეცდომა მოუვიდა, არასურათ გააკეთა, შედარებას მოახდენს. ყველაზე ხშირად დაშვებული შეცდომა ამ გაკრიჭვის დროს რა არის? ანუ სად ვუშვებთ შეცდომას, რამე შეიძლება საბოლოო? გაკრიჭვის დროს იცით რა არის? აჩქარება ყოველ შემთხვევაში ყველაზე მეტი ის არის ცუდი. ეხლა როგორ მომენტია, იცი რომ მე თუ ავიღებ და აი ამას ამ ადგილას გადავჭრი მთლიანად, ეს არც ერთ ტოტს არ დაუტოვებ. გაზაფხულზე ამ ადგილიდან ტოტები წამოვა. ყველა ვარიანტი, იმიტომ ამას შიგნით მძინარე ტოტი ისე იქნება, კვირტები იქნება და ეს მაინც ამოიყრეს. აი ტიწოვანი მცენარე რო აი გადავჭრა, ეს გახმება უკვე. ეს აქინ არაფერს აღარ ამოიყრეს რა. ამას არა აქვს ეგეთი უნარი, როგორც მაგალითად ფოთლოვან მცენარეებს აქვს. ამიტომ ძირითადად შეცდომა ეს არის სიჩქარე და ძალიან ხშირად ყოფილა შემთხვევა, რომ ახლა მეც მოსულა ეგეთი რაღაცა, რომ რაღაცა ტოტი შემიჭრია და მე მეთქვი აუ ეს არ უნდა შემიჭრა. ამიტომ ყოველთვის ვიძახი, რომ ამ საქმეში აჩქარება არანაირად არ გამოდგება. შედარებისთვის, მაგალითად, ხო, აი ეს კოწახურიც, ამაზე ცოტა მაღალი იყო კიდე, რისგანაც არის გაკეთებული ესა. ამასაც ყველა ფაქტურად ყველა მსხვილი ტოტი შეჭრილი იქნა და ეს ყველა ტოტები 3-4 წლის წინ დაიწყო ამ მონაყარის გაკეთება. ახლა აქ არის ყველაზე რთული მომენტი, მავთულის დახვევა და ფორმის მიცემა. მაგალითად მცენარეზე ვიწყებ, თქვათ არის მცენარე, ჩარგულია რაღაცა და რაღაცა რაოდენობის ტოტები აქვს ზედ რა. პირველი, რასაც ჩვენ ვცდილობთ რომ ბონსაიში არ გავაკეთოთ, ეს არის სიმეტრია. პირველ რიგში, როდესაც რაღაცა ტოტი აქეთ-იქით იზრდება, ხო, უნდა ვეცადოთ, რომ ყველაზე ქვედა ტოტი, რომელსაც დავტოვებთ, უნდა იყოს ყველაზე მსხვილი და ყველაზე გრძელი. ზუსტად მის მოპირდაპირე მხარეს ტოტები არ უნდა იზრდებოდეს. ამიტომ ესეთი, აი ესეთი სწორად მდგარი მცენარეთვის არის ესეთი იდეალური ვარიანტი, როდესაც მცენარე გვაქვს ესეთი და ტოტები იზრდება ყველა მიმართულებით. ვირჩევთ რომელიმე პირველ ტოტს და აქეთ ამ ხარეს, მის მოპირდაპირე მხარეს ტოტს ვაჭრით. ასე ვიქცე.
Ცითრაიროცა თანაბარი რაოდენობა, მაგრამ უშნოთ ჩანს. Სიმეტრია ტოტების განლაგებაში არის რაღაცა არა ეფექტურად გამოიყურება ეს ყოველთვის რა. როდესაც რაღაცა სიმეტრიულ იმას ვაკეთებთ რა. ამიტომ ესეთი რაღაცა არის მიღებული გონსაიში, რომ პირველი ტოტი უნდა იყოს ყველაზე დაბლა განლაგებული და ყველაზე გრძელი და ყველაზე მსხვილი. ეს ტოტები იჭრება. ეხლა პირველი, როდესაც ყველაზე მარტივი სტილი არის პირდაპირ მდგარი სტილი, არის ესეთი პროპორცია კიდე. თქვა დაივირჩეთ. რაღაცა სიმაღლის გვინდა გამოდის რა, ნერგი თვითონ კარნახობს რა სიმაღლის გამოა, რაღაცა ხაშ სიმაღლია. პირველი ქვედა ტოტი ამ ხაშ სიმაღლის 1/13-ის მერე უნდა იზრდებოდეს. ესე იგი, მთელი სიმაღლის ქვედა 1/13-ზე ტოტი არ უნდა იზრდებოდეს. ეს იძლევა საშუალებას იმისა, რომ ჩვენ რაღაცნაირად ბუნებრივი და ლამაზი მცენარე მივიღოთ. წინააღმდეგ შემთხვევაში ხდება ისე, რომ ну რაღაც არ გამოდის მერე და ადამიანს ძალიან უჭირს ხოლმე მიხვედრა იმისა, რა არ გამოუვიდა კარგად. პირველ რიგში ის თეორიული მასალა, რაც ბონსაიზე არსებობს, ახლა საიტებშიც არის სასწავლო მასალებიც არის და ზენიც არის ვიდეოებიც, მაგრამ ეს მთელი ინფორმაცია აუცილებლად თავში უნდა ქონდეს ჯერ ადამიანს და მერე უნდა მოკიდოს ბონსაიზე ხელი. ახლა არნიშნავს იმას, რომ ჯერ ისწავლოს მაგალითად მავთული როგორ ეხება, დაიწყოს, მერე წაიკითხოს როგორ უნდა გაკრიჭოს, მერე ჯერ უნდა წაიკითხოს თავიდან ბოლომდე ყველაფერი და არა ერთხელ რაღაცეები უნდა იკითხოს, რაღაცა თეორიული ნაწილი თავში უნდა დარჩეს და ხოლმე ამის შემდეგ. ბატონ ალექსანდრე, აქვე შევახსენებ მაყურებელსაც, თქვენ გაქვთ თქვენი ვებგვერდი, სხვათა შორის ძალიან კარგად ორგანიზებული, მე არ ვიცი, ქართულ ვებგვერდებს შორის თქვენი ვებგვერდი ჩემთვის ფავორიტია, იმიტომ რომ იქ შესვლაც სიამოვნებს და ყველაფერი არის დეტალურად, როგორც ვიზუალური მხარე, ასევე ინფორმაციული. რამდენად შეუძლიათ იქ მომხმარებლებს ბონსაი ჯი ამ ვებგვერდზე შესულ მომხმარებლებს აი ეს თეორიული ნაწილი, რომელზეც თქვენ საუბრობთ, აი იქ მიიღონ ეს ინფორმაცია? კი ბატონო, იქ თქვენ ბლოგებიც გაქვთ? დიახ. ხო, დიახ, აგი ჩემი ბიჭის ნიკოლოზის დამსახურება, მან გააკეთა ეს საიტი. Ну, ძირითადად მან არის რამდენიმე ესეთ გაყופილი, ძირითადად არის ბლოგი, სადაც წერს ეს სასწავლო ინფორმაცია, თეორიული მასალა. Ну, ცოტა არეულად არის, მაგრამ ну, მონდომებული ადამიანი გაარჩევს, როგორ უნდა გააკეთოს რა. ყველაფერი, რასაც მე კურსებზე ვკითხულობ და იმაშები იქ დეტალურად არის განხილული. Უბრალოდ ეხლა შეუძლებელია ინტერნეტ საშუალებ პრაქტიკული გაკვეთილის ჩატარება, თორემ თეორიული მასალას თავისუფლად ამოიკითხავს ყველაფერს, ნებისმიერი შეუძლია იქ ამოიკითხოს ბონსაი წერტილი ჯი. ეხლა რაც შეეხება ტოტის დახვევას, მავთულის დახვევას, ხო? ეხლა ფორმირება საკმაოდ ხანგრძლივი პროცესია და ცოტა რთული მომენტია მისი ახსნა თუნდაც რამდენიმე საათის განმავლობაში. პირველი, ყველა ტოტზე ირჩევა შესაბამისი სისქის მავთული. ეხლა როგორ აირჩევა მავთული რა? Ну თეორია ესეთია, რომ რაც არის ტოტის სისქე, მისი 1/13 უნდა იყოს სისქეში მავთულიც რა. უნდა შეერჩეს, შემდეგ ირჩევა, თქვა დაირჩიეთ ეს მავთული ეხლა ამ ტოტის გასაკეთებლად. და მე რას სიგზე? სიგზე, რაც ტოტი გვაქვს მაგალითად მოცემული, 1/13-ით გრძელი უნდა იყოს. სისქეს როგორ ვარჩევთ? ხო, აი ტოტის სისქის 1/13-ით ნაკლებ პატარა უნდა იყოს ესეც. ის 1/13, 1/13, ყველაფერი 1/13-ია ბონსაიში, ეს იდეალური პროპორცია რადგან. შემდეგ ვიღებთ აი ვაზომოთ ტოტს. აჯობებს მავთული ცოტა გრძელი ავიღოთ, არასოდეს არ უნდა გავაკეთოთ ეკონომია მავთულზე ზუსტი ზომები და რაღაცეები ეგრე არ გავაკეთოთ. მაგრამ ვიღებთ რაღაცა მავთულს, რაღაცა ზომის და შემდეგ პირველი რასაც ვაკეთებთ, აი მაგალითად ამ ტოტის ფორმა როგორ მივცეთ რა. ტანზე ვახვევთ მავთულს და კარგად ვაფიქსირებთ. შემდეგ სპირალური მოძრაობით თანაბრად ნელ-ნელა მიყვევით და ახვევთ მავთულს. სპირალური ზომით ახვევ მავთულს და მოყვევი ბოლომდე. ამ შემთხვევაში უნდა ერიდო, რომ რაღაცა წვრილი ტოტები, რომელიც შეიძლება შემდეგში დაგჭირდეს გაკრეჭვის შემდეგ, არ დავაზიანოთ. ამიტომ ძალიან ფრთხილად
და შემდეგ ზედმეტი რაც იქნება ნუ საუცილებლად მოვაჭრთ. ეხლა ტოტის დაფიქსირება ჩვენთვის სასურველი პოზიციაში, ეხლა ამაზე ჩვენ შეგვიძლია ტოტი ესე ჩამოწიოთ დაბლა და შეგვიძლია ასევე ამდენიმე ადგილას გავუღუნოთ და მოუღუნოთ. თქვა დაუშვოთ გვინდა რომ ესეთ პოზიციაში დავაფიქსიროთ. წეწოა მცენარე შეიძლება წელიწადიც კი დაჭირდეს მავთულის გაჩერებას და უნდა მოიხსნას ერთი წლის შემდეგ. ეხლა რატო ხსნით მავთულს მაგალითად ერთ წელიწადში? მცენარე რაღაცა პერიოდის განმავლობაში იზრდება და ამიტომ ტოტის უმსხვილდება. როცა ტოტი უმსხვილდება, ეს მავთული ხო არსად არ მიდის და ამიტომ ეს მავთული შიგნით ერჭობა ტოტში. აი და შემდეგ როცა დაგაგვიანდებათ ამ მავთულის მოხსნა, ეს ღარი, ეს დაზიანებული ადგილი ძალიან დიდი ხანი ეტყობა შემდეგ ტოტს. ამ მავთულს გააჩნია ნერგს, ეხლა წიწვოვან მცენარეზე როგორც ეს ყველა ტოტზე ეხება მავთული. ფოთლოვან მცენარეზე შეიძლება არ დაგჭირდეს ყველაზე და უფრო გაკრეჭვები და რაღაცეებით გაკეთდეს. ფოთლოვან მცენარეზე ვცდილობთ რომ მინიმალური რაოდენობით დავახვეთ მავთულები და მავთული ეხება მხოლოდ ახალ ამოაყრილზე რბილი ტოტი რომელიც არის. აი ამ სისქე ტოტებზე უკვე ფოთლოვანზე უკვე საშიშია მავთულის დახვევა. ბატონო ალექსანდრე, თქვენი კურსი, ბონსაის შემსწავლელი კურსის ხანგრძლივობა დაახლოებით რამდენია? ჩემი შემსწავლელი კურსის ხანგრძლივობა არის 2 თვიანი, კვირაში არის 2 გაკვეთილი, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ ადამიანი, რომელიც ჩემთან ორ კურსს დაალექს, მე კარებს გაიხურავს და წავიდეს ჩემგან, მე ყოველთვის ვეუბნები, თუ რამე პრობლემა აქვს, რამე შეკითხვა, აუცილებლად მოდი ჩემთან და გავაგზავნე. აი მე მასწავლებელი ამყავდა, მაგრამ 10-12 წელი მაინც დამჭირდა, რომ მესწავლა რაღაცა. ხო, ეს არის ქოთანი. ბონსაი ერგვევა აუცილებლად თავის შესაბამის ქოთანში. Ну, ქოთნები არის 4-5 ოვალური, მგვალი ყველა ზომის შეიძლება. Ну, მაგალითად, ახლა ვილაპარაკოთ მართკუთხა მცენარეზე. რაღაცა სიმაღლის თუ არის მცენარე, პირველი რაც ყურადღება ექცევა, ყველაზე მსხვილი ადგილი. თუ არის, მაგალითად, 5 სანტიმეტრი, ქოთნის სიმაღლეც უნდა იყოს 5 სანტიმეტრი. ერთ-ერთი შესაბამისი პროპორცია მაგისია. მერე ვარჯის თუ აქ რაღაცა ვარჯი, ხო? ეს წიწოვანის ვარჯი, ხო? სულ რაღაცა ყველაზე ფართე ადგილზე, ხო, ოდნო პატარა უნდა იყოს კონტეინერი. თუ გვალ კონტეინერს აუჩევთ, მაშინ მცენარე თუ არის რაღაც ჰასიმაღლის დიამეტრი უნდა იყოს ამ ჰასიმაღლის 1/13. და ესეთი რაღაცა. აუცილებელია, რომ ქოთანს კონდეს ფეხები. ეს არის ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა, მიზეზი არის ის, რომ როცა ფეხები არ აქვს, ჯერ ერთი უშნოა მცენარე, როცა პირდაპირ დევს იმაზე, მეორე მცენარეს აქვს ეგეთი თვისება რა. ფესვებს დის და უნდა რომ სადღაც გავიდეს და ამიტომ სადრენაჟო ხვრელიდან აუცილებლად გამოახცევს ფესვები და შეიძლება ის მერ ფესვები დაფუჭდეს და დალფეს, თუ ზედაპირზე იდება, ქსინესი დაგროვდება. როცა ფეხები აქვს, ხო, მცენარეს იქ ჰაერი აქვს უკვე და ის ხვდება მცენარე, რომ იქ არაფერი არ არის და ამიტომ ფესვებს გარეთ აღარ გამოიტანს რა. ძალიან მინდა, რომ ბონსა ისეთი პოპულარული გახდეს, როგორც არის ევროპაში. მაგრამ ხა პოპულარობა არ ნიშნავს იმას, რომ მასიური პროდუქტია ეს. უბრალოდ არის ძალიან ბევრი კლუბები, კურსები, გამოფენები იმართება და საერთოდ მინდა, რომ პოპულარული გახდეს და ამიტომაც გავაკეთე ეს კურსებსავლელი კურსები და ძალიან ფიხარია, როცა ადამიანები მოდიან და ძალიან ესეთი მონდომებით აკეთებენ ამ საქმეს. და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, თუ გინდათ რომ ბონსაიში რაიმე სერიოზული შედეგი მივიღოთ, ეს აუცილებლად დრო. და მხოლოდ არაფერს. ნებისყოფა, რა თქმა უნდა, მოთმინების გარეშე არაფერი არ გამო. მე ძალიან დიდი სიამოვნებით ვიხილავდი თქვენს ნაუშევრებს ჩვენს ქალაქში ბათუმში, სადაც ძალიან ბევრ ადამიანს უყვარს მცენარეები და იდეა მაქვს ეგეთი და ნახოთ რა გამოგვივა. მე წარმატებები მინდა გისურვოთ და დიდ მადლობას გიხდით აი ამ საინტერესო გაკვეთილისთვის. ჩვენს მაყურებელს კი შევახსენებ, რომ უფრო ცლად თეორიულ მასალას შეგიძლიათ გაეცნოთ ვებგვერდზე bonsai.gr და უკვე თუ დაგაინტერესებთ პროფესიონალურ დონეზე შესწავლა ამ უნიკალური ხელოვნების და საინტერესო საქმის, შეგიძლიათ ბატონ ალექსანდრე მესხთან bonsai-ის შემსწავლელ კურსებზე მოხვდეთ და
გაატაროთ საინტერესო დრო აქ, აი ამ ულამაზეს სივრცეში. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ბატონო ალექსანდრე, თქვენთან ერთად ჩემს მაყურებელსაც ვემშვიდობები, ჩვენ ერთ კვირაში შევხვდებით ერთმანეთს მომავალ შეხვედრამდე.